ნოემბერში წლიურმა ინფლაციამ 12.5% მიაღწია, ყველაზე მეტად ისევ ტრანსპორტი და სურსათი გაძვირდა, გაზრდილი ლოგისტიკური ხარჯების ფონზე კერძო სექტორი წლის ბოლომდე ფასების კიდევ უფრო მეტად ზრდასალის. ეკონომისტების ნაწილი კი ფიქრობს, რომ ეროვნული ბანკი ინფლაციის შეკავების პროცესში უკვე უძლურია. მარიამ ჭედლიშვილი გაეცნო საგზატის მიერ გამოქვეყნებულ ფასების ზრდის დინამიკას. მარიამ, რა გაძვირდა ნოემბერში ყველაზე მეტად, რატომ ნარჩუნდება ორნიშნა ინფლაცია და ამ ფონზე ვინ უნდა იყოს პასუხისმგებელი ფასების შეკავებაზე? დიახანა, ნოემბერში წლიურად ყველაზე მეტად სურსათსა და სატრანსპორტო ჯგუფებზე გაიზარდა ფასები. გასულ თვეში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის 41%-ით გაძვირდა ზეთი, 25%-ით წიწიბურა, 23%-ით პური, 23%-ით ასევე ფქვილი, ქათმის ხორცი კი 21%-ით. წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 17%-ით გაძვირდა სურსათი და უალკოჰოლო სასმელები, 20%-ით ტრანსპორტი, ენერგომატარებლები კი 11%-ით. სწორედ ლოგისტიკური და კომუნალური ხარჯების ზრდას უკავშირებს კერძო სექტორი ფასების ზრდას ადგილობრივ პროდუქციაზე. იმპორტირებული პროდუქტების გაძვირების მთავარი მიზეზი კი საერთაშორისო ბაზრებზე გაზრდილი ფასებია. რეკორდულად გაიზარდა საწვავის ღირებულება, რაც თავის მხრივ პროდუქციის ფასების ზრდასაც განაპირობებს. მართალია, ბოლო პერიოდში ნავთობის საერთაშორისო ფასიკლების ტენდენციით ხასიათდება, თუმცა კერძო სექტორის წარმომადგენლები სეზონურობიდან გამომდინარე ინფლაციის კიდევ უფრო დაჩქარებას ელიან. რეკორდულად გაიზარდა საწვავის ფასი. საერთაშორისო გადაზიდვებით საკმაოდ არის გაზრდილი, იმიტომ რომ საერთაშორისო ბაზარზე არის ბარელის ფასი მომატებული. შესაბამისად, გარკვეულმა რეგულაციებმა და კვოტებმა, რომელიც დაწესებული არის და გადასახადებმა, პროდუქციის თვითღირებულება გაზარდა და შესაბამისად ვართ იმ რეალობაში, რომ თვიდან თვემდე ღებულობთ საკმაოდ გაზრდილ ფასებს. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ენერგომატარებლებზეც, მათ შორის რეგიონშიც მოიმატა ფასი, ამიტომ ქართულ წარმოებულ პროდუქციაზეც ფასები გაზრდილი დაგვხვდება, ფასები გაზრდილი დაგვხვდება ხილბოსტანზე, რომელიც ძირითადად უკვე იმპორტირებული არის, და ადგილობრივი რაც არის ტემპერატურულ რეჟიმში იყო შენახული და შესაბამისად იძულებული არიან ფერმერები უკვე ძვირად გაყიდონ. საწვავი გაძვირებულია, ელექტროენერგია გაძვირებულია, გაზი გაძვირებულია, პროცესი ესე მიმდინარეობს და ნედლეული გაძვირებულია. ყველა ეს ტენდენცია რაც არის აღებული, თავისთავად მეწარმეებს ურტყამს. შესაბამისად ისინი ამას კალკულაციაში დებენ, შესაბამისად ეს შემდეგ ინფლაციურ პროცესებშიც გადადის მთლიანობაში ქვეყანაში და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს პრობლემა და გამოწვევა არის. ეხა ეს სოფლიოს ბაზრების ტენდენცია არის, თუმცა ჩვენთან ეს სენსიტიურია, იმიტომ რომ ადგილობრივი, რა ვთქვა, მეწარმეები და მათი სამუშაო ადგილების შექმნა თავისთავად მიმულია თვითონ ადამიანებს ყიდულოთუნარიანობაზე, ფულის გადახდაზე და აქ ეს პროცესი მიმდინარეობს ჯაჭვისებურად. მოკლევადიან პერიოდში ინფლაციის მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელთან დაბრუნებას გამორიცხავენ ეკონომისტები. მათი შეფასებით, საერთაშორისო ბაზრებზე მზარდი ფასების გამო ნაკლებად სავარაუდოა, რომ უახლოეს პერიოდში ფასები დასტაბილურდეს. ამასთან სპეციალისტების ნაწილი მიიჩნევს, რომ ეროვნულ ბანკს, ისედაც მკაცრი მონეტარული პოლიტიკის პირობებში, ინფლაციის შესაკავებლად ბერკეტი აღარ გააჩნია, რაც ვითარებას კიდევ უფრო აუარესებს. წლის პირველ ნახევარში მე მაგალითად არ ველოდები, რომ დაუბრუნდება ეს მაჩვენებელი მიზნობრივ მაჩვენებელს. ცალსახად ეს ტენდენცია იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ შეიძლება მსოფლიოში პროდუქტებზე ფასები. საკვების ფასები ჯერ კიდევ მაღალ დონეზეა, საწვავის ფასებმა შემცირება დაიწყო და თუ ეს გაგრძელდა ეს ტენდენცია მომავალში, ეს აუცილებლად გადმოვა ქართულ ბაზარზეც და შემცირების მიმართულებით იმოქმედებს ინფლაციის მაჩვენებელზეც. ცოტა არ იყოს რთული საპროგნოზოა, იმიტომ რომ ეს თავის მხრივ ეს საწვავის ფასების ცვლილებაც მათ შორის ისევ ეპიც სიტუაციასთან მივდივარ და ამის პროგნოზირება ძალიან რთულია, მაგრამ უახლოეს მომავალში ალბათ ვერ დავა მიზნობრივ მაჩვენებლამდე და ეს მონეტარული პოლიტიკაც მოგეხსენებათ გამკაცრებულია უკვე საკმაოდ და გადაცემის მექანიზმის ისეთი გვაქვს, რომ რაღაც დრო სჭირდება, რომ ამას საბოლოო ჯამში ფასების დონეზე იმოქმედოს. უკვე მეხუთე თვეა საქართველოში ინფლაციის ორნიშნა მაჩვენებელი ფიქსირდება. ფასების ზრდის ტემპი მიზნობრივ 3%-იან მაჩვენებელს 9.5% პუნქტით აჭარბებს. ამ ფონზე მცირდება მოსახლეობის მწყიდველუნარიანობა, რაც მოქალაქეებთან ერთად კერძო სექტორზეც ნეგატიურად აისახება.
მადლობა მარიამ. მარიამ ჭადიშვილმა გაგვაცნო თუ რა განაპირობებს უკვე მე5 თვის განმავლობაში ორნიშნა ინფლაციას, როგორ აისახება ეს მოსახლეობის შემოსავლებზე.